Суб Саркиси არის აღიარებული შეყვარებულთა მფარველ წმინდანად და აქედან გამომდინარე ეს დღე არის დაკავშირებული შეყვარებულ წყვილებთან და უფრო მეტად ეს შეყვარებული წყვილები აღნიშნავენ ამ დღესასწაულს. Მე პირადად მოვამზადე მარილიანი კვერები და ვაპირებ რომ მივირთვა და ვფიქრობ რომ ეს არის ერთ-ერთი განსაკუთრებული ტრადიცია სომხურ ტრადიციებში და ძალიან მნიშვნელოვანია თუ თითოეულ ჩვენს ტრადიციას შევინარჩუნებთ.